ჩვენ შეგვიძლია გითხრათ უბრალოდ რომ ნაცებთან არ ვითანამშრომლებთ. ეგ ჩვენი პრინციპული პოზიციაა, იმიტომ რომ ახალ ხედავთ როგორც უბრალოდ იმ ომში საქართველოს გახვევის ძალას. დანარჩენი როგორ დაალაგდება, ეგ გამოჩნდება არჩევნების მერე. იმიტომ რომ არჩევნების მერე თავარი ამოცანა ის კი არ იქნება, ვინ ვისთან კოალიციაში შევა. რო დაიწყება მაიტის პროცესები, ეს ქვეყანა რო მაგ პროცესიდან გამოვიდეს ისე 90-იანების სამოქალაქო დაპირისპირება არ განმეორდეს, ეგ არის ნომერ პირველი ამოცანა. დანარჩენი მერე გამოჩნდება, უფრო ტაქტიკურად რა როგორ დაალაგდება. ჩვენი პოზიცია, რომელიც არაერთხელ დავაფიქსირეთ, არის ეგეთი, რომ ეხა ბოდიშევიც ხდა არაფერს არ გვაძლევს. ეხლა როცა რეალურად ჩვენ ჩაგვიტარეს იქ ეთნიკური წმინდა, ქართველები გამოყარეს, გინდა აფხაზეთიდან და გინდა ოსეთიდან, არაფერს არ იძლევა იქ ბოდიშის მოხდა, მით უმეტეს, რომ მეორე მხარე არაფერ ნაბიჯებს არ დგას. ამიტომ ეგ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, უფრო დიპლომატიურად არასწორი ნაბიჯი. ჩვენ გვერდზე არის ბირთული სახელმწიფო, რომელიც ახლა ომს აწარმოებს კიდე თავის მეორე მეზობელთან და არის ორი გზა, არის ომის გზა, არის მოლაპარაკებების გზა. მეტი გზა არ არსებობს. ჩვენ ვამბობთ, რომ დიპლომატიის გზა არის ერთადერთი ალტერნატივა. არ იქნება ეგ არაფერი მარტივი, არავინ იქ რაღაც ხელგაშლილი არ გველოდება, არც რამე მარტივად მოსაგვარებელი არ იქნება, მარა ომისა და დიპლომატიის გზას შორის ჩვენ დავუჩვენეთ დიპლომატიის გზა, ეგ არის ასე ჩვენ ვამბობთ. მაგის გამო თუ ვიღაცა რუსეთს მიეწახის, ის თვითონ არის გაუნათლებელი და ვერ ერკვევა, ესე იგი, ან შეგნებულად მავნებელს. უნდა ვიბრძოლოთ და ჩვენ თვითონვე უნდა ჩვენ უნდა მივახციოთ ყველაფერს. ის დაპირება ყველაფერი ფუჭია, ამდენი წლის განმავლობაში პირდებოდნენ, მაგრამ არავინ არაფერს არ ასრულებდა. 15 წელი ბევრი თავრობა შევიცვალეთ და არავინ არ მიხედავდა ამ თავისთავს მიხედავდა. მაგრამ მე მაგალითად სადღაც წელიწადია რაც ვაგვირდები ამ ბიჭების გამოსვლებს ინტერნეტში, Facebook-ზე და მომწონს ამათი პროგრამა. ამათი ვაჟკაცობა და მე ახსენდება ის რომ დავიცი ეროვნული მოძრაობა მგონა, ეროვნულმა მოძრაობამ გაიღვიძა მგონი ამ ახალგაზრდებს. ვინ არის თავრობა? არის მოსახლეობა, ხო? აი მოსახლეობა უნდა გადაწყვიტოს ამ ქვეყნის ბედი. მართალი თქვაც ეხლა აგერ გამოსვლელო მართალი თქვის რომ მალე ქვეყანას დავგარქავ ჩვენ. არჩევნების მერე, მერთმა არ აღქმას, არის თქვენ საიდან ახათ, მაგრამ ახალციხელი ვარ და აღწყობდა. მერთმა არ აღქმას ახალციხის მოვლენას ნაციონალური მოძრაობა. მე ვიყავი 4 წელი ნაციონალებს და მესმოდა ის, რომ რევანშისთვის ემზადები. აი ახლა ახალციხეში პირდაპირ ვანო მერაბიშვილი და ვახო გეწაძე მერთმა არ მოაბრუნოს. ახალციხიდან მოსახლეობა მარტო პენსიონერებს დაინახოთ აგერ არის ქუჩას სხვა სხვაებს. დაპირება მე ამათი მჯერავს სამშობლოს სიყვარული და სამშობლოს აღორძინება. მე სხვანაირად პირად დაპირებები, მე არ პენსიებში ვიპირდებიან, ეგ არის აბსურდი. დღეს ნაციონალური მოძრაობა თითოეული ადამიანის მოლეკულის ტოლფასად არ უღირს ადამიანის სიცოცხლეს. ქართული ოცნება იგივე იმათი მემკვიდრეებია, გადააბარეს და იგივე შეცვლი ჯამია, იქიდანი გადაადგილდებიან, იქიდანი გადაადგილდებიან, ისევ იგივე ახალციხეში ძალიან საგანგაშო მდგომარეობაა.